შვედეთის ბიზნესის ისტორიის ცენტრის დელეგაცია საქართველოში ძმები ნობელების მოღვაწეობის ისტორიას შეისწავლის. დელეგაციის წევრები იმ დოკუმენტებს გაეცნობიან, რომლებიც საქართველოს ეროვნულ არქივსა და ბათუმის ნობელის ტექნოლოგიურ მუზეუმშია დაცული. დოკუმენტაცია შეეხება 1870-1922 წლებში შვედური კომპანიების მუშაობას საქართველოში. ვიზიტის ფარგლებში გაიმართება ოფიციალური შეხვედრებიც. ძმები ნობელების ისტორიის შესწავლის პროექტის პირველ ეტაპზე შვედეთის ბიზნესის ისტორიის ცენტრი აზერბაიჯანის ეროვნულ არქივთან თანამშრომლობდა. საქართველოში მუშაობის დასრულების შემდეგ 2011 წლის მაისში ორივე ქვეყანაში მოპოვებული მასალები სპეციალურ ვებ-გვერდზე განთავსდება. შვედეთის ბიზნესის ისტორიის ცენტრის დელეგაცია საქართველოში კიდევ ერთხელ ივლისში ჩამოვა, სწორედ მაშინ მოხდება მემორანდუმის გაფორმება. გეგმება იმ ობიექტების მონახულება, სადაც ძმები ნობელები მოღვაწეობდნენ და საქმიანობდნენ, კერძოდ დაათვალიერებენ ბათუმის პორტს, ტერმინალს, მუზეუმს ბუნებრივია. ამ პროექტში ჩართული არის ასევე საქართველოს ეროვნული არქივი და ეს იქნება პირველადი შეხვედრა მოკვლევითი ხასიათის.